პინგვინი, რომელმაც დამოუკიდებლობა გადაწყვიტა და მსოფლიოს ყურადღება მიიქცია. პინგვინი შორდება თავის გუნდს, სიცოცხლისათვის საჭირო პირობებს და იწყებს საპირისპირო მიმართულებით მოძრაობას, რამაც ბევრი ცრემლებამდე მიიყვანა. ადამიანებმა დიდი ფილოსოფიური ქვეტექსტიც კი ამოიკითხეს. იარო, თუნდაც იქით, სადაც გარანტირებული სიკვდილი გელოდება. ეს ვიდეო 2007 წელს გამოსული დოკუმენტური ფილმის ნაწილია და ძალიან მინდა გითხრათ, რომ სინამდვილეში მეცნიერებს აქვთ ამ მოვლენის ახსნა, მაგრამ სამწუხაროდ ეს ასე არ არის. ამბობენ, რომ სავარაუდოდ პინგვინი დისორიენტირებულია, თუმცა როდესაც მას უკან აბრუნებენ, ის მაინც თავიდან იწყებს საპირისპირო მიმართულებით მოძრაობას. ვფიქრობ, ამ დაბნეულმა არსებამ არც იცის რას და რატომ აკეთებს, არც ის, რომ ამ ხელა მითქმა-მოთქმა გამოიწვია და არც ის, რომ სიკვდილი ელოდება. ამიტომ ჩემი აზრით მაინც ჯობს თითოეული ნაბიჯი გააზრებლად გადავდგათ.